Ресурс центрში სპექტაკლი გამართა, რომელიც პრობაციონერების რესოციალიზაციას ეძღვნებოდა. Სპექტაკლში, რომელსაც ადგილობრივი არასამთავრობო და მედია სექტორი, ასევე საზოგადოების სხვა წევრები ესწრებოდნენ, გურიის ახალგაზრდული რესურს ცენტრის მოხალისეების გარდა სახელმწიფო თეატრის მსახიობები, ვახო ჩხარტიშვილი და თამარ მდინარაძე მონაწილეობდნენ. Спектакль 4 эпизодат იყო გაყოფილი. Титоული მათგანი პრობაციონერების ადგილ საზოგადოებაში, საზოგადოების დამოკიდებულებას მათ მიმართ და პირობით მსჯავრდებულების მიმართ დამსაქმებლის მხრიდან გამოხატულ უნდობლობას უკავშირდებოდა. Титоული ეპიზოდის შემდეგ დარბაზში დისკუსია იმართებოდა. Ნამდვილად გას ეს პრობლემა, საზოგადოება თვითონ ამ პრობლემის შესახებ ჩართულობა იყო ძალიან კარგი. Да, ყველა ვიცით, რომ პრობაციონერი არის იგივე ჩაულებრივი ადამიანი, როგორც ჩვენ. Ну, ადამიანი თუ თქვა, ეჭდა ციხეში და გამოვიდა, ან საჯელს თუ იხდის, ხო? პირობითად ეს არნიშნავს იმას, რომ ის რამეთი ჩვენზე უფრო ნაკლებია, რა, ჩაულებრივი ადამიანზე. Спектакль, რომლის სახელწოდება ზურგსნოში აქცევ, მიზნად ისახავს პირობით მსჯავრდებულთა და ყოფილი პატიმრების რესოციალიზაციის ხელშეწყობას და გათვლილია საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომელსაც განსხვავებული დამოკიდებულება, ანუ გააჩნია საზოგადოების ამ ფენის მიმართ. ანუ ეს გულისხმობს არსებული სტიგმის გადალახვას, დაძლევას და ასევე აი ამ მიზნობრივი ჯგუფის სადმი საზოგადოებრივი დამოკიდებულების შეცვლას. სპექტაკლი გურიის რეგიონის 18 თემში იქნა ნაჩვენები. Проекти, რომელიც პრობაციონერების რესოციალიზაციას ეხება, კიდევ ერთ წელს გაგრძელდება.